წმინდა ღამე. როცა ღმერთი ადამიანის ხორცში გამოჩნდა ჩვენს შორის. რათა წაეშალა ცოდვის ლაქა. მთელი სამყარო იმედით შეჰყურებს ამ ღამეს. ღამეს, როცა მხსნელი დაიბადა. შენიერი მუხლსი დრეკს და ელის შენს გამოსყიდვას, ვინაიდან ქრისტე მოვიდა. გამომსყიდველი აქ არის. დაეჩვენ ირწმენის კაშკაშა ნათელი, გაგვიცხვეს წინ, ჩვილი უფლის სამყოფლისკენ. როგორც უძველეს დროს წყინვალე ვარსკვლავი მიუძღოდა აღმოსავლელ ბრძენკაცთ მისკენ. თავმდაბალი მეფეთა მეფე გომურში იშვა. მან გაწყვიტა ყოველი ბორკილი. ჩვენ დახსნილნი ვართ და ზეცა ღიაა. მონები ვიღავით, თუმცა ახლა თავისუფალნი ვართ. მისი სიყვარული გვაერთიანებს, მათ, ვინც ცოდვით ვიღავით შებორკილნი. როგორ გამოვთქვათ სათანადო მადლიერება იმისთვის, რომ შენ დაიბადე ყოველი ჩვენგანისთვის, იტანჯე და მოკვდი. და ყოველი ჩვენგანისთვის აღსდექი. ჩემო ხალხო, წამოდექით, იმღერეთ თქვენს ხსნაზე. შესძახეთ სიხარულით და უგალობეთ გამომსყიდველს. ეს წმინდა ღამეა, ეს ღვთაებრივი ღამეა. მოდით და ადიდეთ მისი სახელი სამარადისოდ. ადიდეთ მისი ძალა და სიდიადე.